გამარჯობათ, მოგესალმებით ყველას, მე დღეს წარმოგიდგენთ ჯეტია 5 ონლაინს ირაკლისთან ერთად. იკუშ. გამარჯობათ. სად იმყოფებით ძმაო? მოდიხარ ჩემთან სახლში? სად შენ სადა ხარ? მე ვარ ჩემ მესამე სახლში ვარ. ესე იგი, რა მინდა განახოთ? მე როცა თამაში დავიწყე, ახალი DLC ხო გამოვიდა, მინდა ამ DLC-ს შესახებ ვილაპარაკოთ და გიხსნათ ცოტა რა გამოვიდა, როგორ გამოუშვეს, რანაირად. მე როცა თამაში დავიწყე, ხო, პირველად ვიყიდე ეს სახლი, ეს და ნახე როგორი იყო. როდესაც მე ვიყიდე, იყო აი ესეთი. შეხედეთ. ალბათ განახეთ კიდეც, არ მახსოვს, მაგრამ მაინც დაგათვალიერებინებთ. პირველად ადრე, ნუ ერთი წელიც არ არის, ერთი წელიც არ არის, რა რაც ვთამაშობთ, ირა. არა, ერთი წელი კაცო. და თქვენ წარმოიდგინეთ რამდენიმე თვეში როგორ შეიცვალა ჯეტია. შეხედეთ, ადრე როცა მე დავიწყე რა, არანაირი DLC რო ჯერ არ იყო გამოსული, ამის წინაც იქნებოდა სხვანაირი სახლები, რა თქმა უნდა, როცა მე ვერ მოვესწარი და ვერ ავნახე, მაგრამ საიდანაც უკვე მე ვნახე, იქიდან მინდა განახოთ ეს სახლი. შეხედეთ. ესეთი იყო ადრე რა, როცა მე დავიწყე. აქ შეგიძლია გამიღე. ეხლავე. მეც ჩამოვდივარ დაბლა, ე. აა, მაშინ მიდი მალე და ხო, აქ ორი სართულის პონტი იყო რა, პონტია რა, ესე. ადრე იყო ესე და მერე შემდეგ DLC რო გამოუშვეს, ხო? უკვე ხო, აქ გვაქვს ეს მისიების ადგილი. და ეხლა განახებთ, ნუ განახებთ მე მგონი ყველა იცით ხარ ამის შემდეგ რა DLC-ც გამოვიდა, რა სახლებიც ეხლა გვაქვს რა. მაგრამ მაინც იქით მიდივარ და მაინც განახებთ ამის შემდეგ DLC-საც განახებთ. ნუ სულ რაღაც რამდენიმე თვეში როგორ შეიცვალა ჯეტია. ძალიან მაგრად ბიჭო, ძალიან მაგრად. როგორ შეიცვალა ჯეტია, ესე იგი გავოცდებით რა ძმაო. აუ, ეს მანქანა უნდა გავყიდო ირა. რა მოდი გამოდი, არაფერი არ გაყიდი, თეთი არაფერს არ გამო. არა, ხო, კაი. რა ადგილი გავყიდი ბიჭო? რა ვიცი. გამო გარეთ. პიროჟე ძველო. რავი ძმა. აი ჩემ სუბსკრიპტორებს ვათვალიერებინებ სახლებს. ხო და ირა, წამო ჩემი კურუბა. ხო და მაგ სახლის შემდეგ DLC-ს განახებთ, როგორ ისა ქნეს, რა ქვია? გაარემონტეს სახლები რა. ყოველ DLC-ები რო გამოდიოდა. აუ რა მაგ არა მაგრად არა გირა. კი გახსოვს ეგ ეხლა რომ მაინც დავათვალიერებინე ეგ დრო გახსოვს იკა? პირველად რო შევედა ვიდ, რა მაგარია აქეთ პიმ პამ და მოგვდიოდა ხოლმე გახსოვს? ხო. და მერე შემდეგი რომ შემდეგ DLC რო გამოუშვეს ახლა სადაც მიდივართ რომელიც უნდა განახოთ, ეგ ვაფშე აგარ ვაფშე დახაზა რა. გაქვს ნაყიდი გიო? არა, არა. თან კომენტარებში იყო რომ მანქანებს როგორ აყიდულებო გვანახეო, სახლი როგორ უნდა ვიყიდოთო ეგაც გვანახეო. ირაკლი გადაიღო მაგეების ვიდეო, მაგრამ ეტყობა ახალი სუბსკრიპტორები რო გვემატება, იმათ არ ვნახიათ, ასე რომ მათაც ვანახოთ, არ არის პრობლემა ამის ახსნა. დღეს მინდა ძალიან ბევრი რაღაცები გავაკეთო. კიდე მეუბნებოდი ბიჭო, ჰამერია დაატუნინგეო ირაკლი. კაი, ჰამერზე ბანძი არაფერი არ არის რა. აი ძალიან უბედურობო მანქანაა რა და ნახოთ ფული როგორ მექნება და ამ ვიდეოში თუ ხო, თუ არა და დიდი ბოდიშით. რა ბიჭო რა ჰამერი. ო ვიცი მაგრამ ბიჭო აბა რა უყო 1000 კომენტარს მიწერენ და. ო თუ ჰამერი რო დავატუნინგო მერე სხვა მანქანებს უკვე ვეღარ დავატუნინგებ, იმიტომ რომ მაგდენი ფულიც არა მაქვს. შემოვიდა გიო. მოიცა გეტყვი და მე დაგიზარუნები რა. აქ ვინ არის კაცო? ავიდე. და ეხლა ამ სახლის იმას გაჩვენებთ რა. როგორი გარემონტებულია რამე პიმ პამ ხო, იმ სახლის ის იმ DLC-ს შემდეგი DLC არის ეს. გააზარუნე. შეხედეთ. თითქმის არის შეცვლილი სულ რაღაც 80%-ია შეცვლილი. მოდი ირაკლი შემოუშვათ. ბოდიშით. ხო, აბა რა DLC-ზე ლაპარაკობ. ხო, ნახე. აი აქ გახსოვთ მაშინ წინა სახლში რო ეს ჩასასვლელი გქონდა აქ. აქ უკვე აღარ არის ის ჩასასვლელი. ამოიღეს. ეს მე მგონი ბიჭო, ეს DLC კი არ არის. ხო, ეს სახლების რო იმას შვრებოდნენ, ხო DLC-ებს მოყვება არა ეს სახლების ისა. ეს განა DLC არის ბიჭო. ბიჭო, სახლების რემონტი ხო მოყვება DLC-ებს. ხო, მაგრამ მერე DLC სახლის ის არის. კორპუსები სულ განსხვავდება ბიჭო, ოთახი. ხო, ეს არის შემდეგი. ესაც. ნუ აი დაბლითა მხარე თითქმის მოაჭრეს და აქ ცოტა ისაქნეს რა. მოალამაზეს, ანუ შეცვალეს რა ისინი ვეშები რამე რუმე და გამოვიდა ესეთი. იმის შემდეგი არის ეს. ნუ რავი დელესია თუ რაც არის რა, აი რომ მე დელესეს ვეძახი ძმაო. ხო და წავედით ახლა და განახებთ დღეს რაც გამოვიდა. ამ ვიდეოს ალბათ ხვალ ენახავთ. მაგრამ დღეს რაც გამოვიდა, ნახე როგორი გააკეთეს. ორნაირი რემონტია რა, ორნაირი. და მაგორივეს განახებთ. თან სად უნდა ვიყიდო კიდეც, რომ განახოთ. ორნაირი კი არა ძალიან ბევრი აქვს, გიო. ჰა? ორნაირი კი არა ძალიან ბევრი აქვს. ნუ ეგ მე ვიძახი იმას ირაკლი, თვითონ მშენებლობის სტრუქტურა თუ რა ქვია იმას. და მერე ეგ უკვე რა თქმა უნდა შენ თვითონ შეგიძლია ხო, შეგიძლია შენ თვითონაც გაარემონტო უკვე. ეგეთი ის გამოუშვეს, რომ შეგიძლია გაარემონტო შენ თვითონაც. ეგაც ძალიან მაგარია. და განახებთ კიდეც მაგას. ეხლა ნაკედი გაქვს გიო? არა, ეხლა უნდა ვიყიდო. მე მგონი აქ ისეც აყვავს, რა ქვია, GPA. ხო, ერთი ის ვიყიდე. მოიცადეთ, ბოდიშით. მე მგონი აქ ამყავს. Land Rover-ის ჯიპი ვიყიდე. ბევრს ძახთ რომ დაატუნინგეო ჯიპიო აქეთაო. ზოგი BMW-ს ჯიპი დაატუნინგეო, Mercedes ჯიპი, ეგენი არ არის აქა. მე ვეძახი ამას ვეძახი Mercedes-ს, იმიტომ რომ წინა მხრიდან რაღაც Mercedes-ი მგონია. თორე არც ეს არის ეს, არც ეს არ არის ეს Mercedes-ი. და ვიყიდე ეს ბრონიანი. აჰა. Land Rover-ს არა გავს 2014 წელში რო გამოვიდა, როგორ არა გავს? მაგრამ არა ქვია აქ Land Rover, ქვია სხვა სახელი, მაგრამ Land Rover-ს ვეძახი. გადი აბა გაიწიე. ეგ ხო ეხლა ის ეხლა არ ხო, დღეს ვიყიდე ეს. ეხლა არ დადეს ეგ აი. ხო. ეს დღეს დადის ეს ჯიპი. აჰა, ნახე რა მაგარია. რამდენი ღაც აუ, სად ჩამიყენე ესე ირაკლი. რამდენ სამუხაში ფეთქდება ეს ის რა ქვია, ეს ჯიპი. ნუ როგორც ინსურხენტი ისეთ პონტშია რა, ინსურხენტი ძალიან ბევრი ის მუხები უნდა ესროლო რომ აფეთქდეს. არა იკუშ. არა და ეს რა ქვია, გიო, ჩვეულებრივ ეს ერთ სეუთხში ფეთქდება რა. ხო. ჩვეულებრივ რაცა. იარაღითაც კი ფეთქდება ეს. ხო, როგორ ვიყიდოთ სახლიო? როგორ ორი ფორმაა სახლის ყიდვის. ერთი, პირველი დავაწვევთ მაუსის იმას, რა ქვია, გორგოლას და შევდივართ აქ, ხო? და აი აქედან მერე, აი ეს რო წერია დინასტი 8. შეხვალ? ხო? და ამოირჩევ მერე რომელი სახლიც გინდა შენ აქედან. მაგალითად შენ მაგალითად ყოფები სოფელში, ხო? რა ვიცი, არ გითხრა, სადღაცა რუკის იქით შორს იყოფები ერთი სიტყვით რა, რუკი და ქალაქიდან დაშორებით, ხო? შემოხვალ აქ და აქვე იყიდი რა, აი რა როგორი გინდა რა ფორმისა გინდა რამე, პიმ პამ და იყიდი რა, მაგალითად აი გაინტერესებს როგორია, ხო? რა ადგილზეა ეს სახლი, ხო? დააწვევი კომპრარ. და ნახავ აი. შეხედეთ, აქედან თუ გინდა მაპაზე რუკაზე მოგიღნიშნავს, რომ სად არის ეს, ანუ შენი სახლი სად იქნება, მოგიღნიშნავს და მიგიყვანს შენ სახლთან. და აქედან შეხედეთ უკვე რა გამოვიდა. ყიდვის დროს ხო გაქვს უკვე არჩევანი, რომ მაგალითად თუ გინდა აი შენ თვითონ რემონტი შენ თვითონ აირჩიო როგორი გინდა რომ შენი სახლი იყოს. შეხედეთ. და რომელიც თქვენ მოგინდებათ, მერე აირჩევთ იმ იმას. იმ მოდელს. შეხედეთ. ერთი შეგიძლიათ აქედან და მერე აქ მიცემთ კომპრარ და იყიდით და ვსიო, სახლი გაქვთ. შემდეგი ფორმა არის <clears throat> მიხვიდეთ. შენ მაქვს ვერ მიიცელები რა? არა. შემდეგი ფორმა არის აი ესეთი ნიშნები სადაც არის, მიხვალთ, დააწვევით ეს და აი ნახავთ რომელი სახლი გინდა რა, რომელი ძვირიანია, რომელი წიაფიანია, ადგები და იყიდი. მე უნდა ვიყიდო 1 100 000 რუბლს. 1 100 000. აი ამას ვიყიდი. და ამოირჩევ მოდელს რა, აი იქედან რომელი მოდელი გინდა. იმას ამოირჩევ. მოდელ ტი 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 რომელი? ნუ რა ვიცი, მერე ალბათ შეცვლაც, აი ამას ავირჩევ, აბა ერთი რა არის. ა წყალიო და ნახოთ რა. და აი აქ თუ ბევრს თუ გაქვს სახლები ნაყიდი, ხო? არასოდეს არ მისცი, აქ არ დააყენო ამას, თორე ამას გაგიყიდის და ამ სახლს ჩაგისმევს იმაში. მისცემ ყოველ სადაც არის აი ეს ცარელა ადგილი, ვასიო რო აწერია. ნუ თქვენთან არ ვიცი როგორ ეწერება. მისცემ აქ და მაგ სახლს ჩაიმახსოვრებს აი აქ. და ნახე მომეჭრა რამდენი. აჰა. ანუ აქაც მაქვს უკვე სახლი. რა მოხდა აქ? აუ. ნახე, გამოძიება მიდის. ხო და ეხლა შევიდეთ აქ შიგნით. ქუთაისში წერს ესე. ჯარიმას მიწერს. აბა ეხლა რომელ სახლში შემიყვანს? აი მეუბნება, ორი სახლი გაქვს და რომელში გინდა შესვლაო, რა თქმა უნდა, ჩვენ გვინდა შევიდეთ აი აქ, მესამეში. მე მგონი ეს არის ეხლა რომელიც ვიყიდე. ნახოთ. ო, ეს არის. და შეხედეთ. შეხედეთ, როგორია. ა? ხო არის ეპიკური, თქვით სიმართლე ძმაო. ნახე რა მაგარია. ნუ რა თქმა უნდა ამის დიზაინიც მერე შეგიძლია შეცვალო. რა დიზაინი შენ გაგზმე? ეხლა წყლისფერი მივუთითე და მაგიტო გამიკეთა ეს ნახე იქ. რა ქვია რა ქვია კაცო მაიკები. ნახე ესეც რა მაგარია, შეხედე. ძალიან მაგარია ძმაო რა. ნახე როგორ არის ყველაფერი გაკეთებული. ხო, აქედან მერე უკვე ავალთ უკვე მეორე სართულზე. პიმ-პა. შეხედე. ავდივართ მეორე სართულზე. აქ საწოლი გვაქვს. ნუ ერთი ცუდი ისე რა გასვლა არ შეიძლება რა, ვერ გახვალ. გიო. ხო. როგორ იყიდე? აი ეს წყლისფერი რო არის. სულ ბოლო, აღვარ ვაწერია. ნახე აქ როგორი ის მიდგა. რა ფარიანია თუ ლუსტრა თუ რა. ხო, აქ ტანსაცმლების გამოვიცვლით რა, ტანსაცმლები თუ გინდათ. და აი აქ შეხედეთ. ნახე რა მაგარია, ა? მაგარია. <laughs> აქ ჩემი ჯაკუზი რამე პიმპა. და ეხლა განახებთ კიდე სხვა სახლსაც ვიყიდი და იმაში იქაც განახებთ, ის ვაფშე სულ სხვა მოდელია, სულ სხვა დიზაინია, შეხედე. ფუფ, შეხედე, რეალობაში ესეთი სახლი რომ მქონდეს ძმაო. შეხედე, რა გიჟობა. ძალიან მაგარია. რა ჩაჩობ იქ, ა? ჰა? ჰა? რა ჩაჩობ? გელოდები. ხო. წავიდეთ ეხლა, მინდა ვიყიდო ერთი სახლია რა. აი ის კორპუსი არ არის, ის არის რაღაც აი ჩალეტის პონტია სახლია რა. და ისაც ძალიან მაგარია, ყველაზე მაგარი ის არის. ირო მოიშორე მილიციელები და დაჯექი, მოიცა მომკლა, მომკლა ეს. ხო, მიდი სანამ ირაკლი აქ რაღაცებს ჩალიჩობს, ჩვენ მოვნიშნოთ ამ სახლის ადგილი, სად უნდა მივიდეთ. მე მინდა ვიყიდო, აი ეს. აი ეს მინდა ვიყიდო. ძალიან მაგრად მომეწონა. შევიდეთ და მოგვინიშნოს სად უნდა მივიდეთ. ნახოთ, ნახოთ. აგე მოგვინიშნა და ვნახოთ ეს სახლი. მოდაჯექი იკა. ხო, მერე ამ ჯიპსაც დავატუნინგებ ძმაო, არ არის პრობლემა. ამ ჯიპის ტუნინგსაც განახებთ. თითი არ ვიყიდე და თითი არ დამიდვია რა, რო ენახებინა თქვენთვის. ყიდულობ სადმე გიო კიდევ? ხო, აი ეს უნდა ვიყიდო, ე. აქ ორი უნდა იყიდო? ხო. ბიჭო, ეს სახლი უეჭველი უნდა ვიყიდო, ძალიან მაგარი ეპიკურია რა, ძმაო. ხო, კიდე არის მანქანები დაამატეს. მოდი, სანამ იქამდე მივალ. განახებთ. შეხედეთ, ეს მანქანა დაამატეს, ეს და ეს. ხო, და დაბლა აი ეს მანქანები დაამატეს. მარტო. მე ეს Land Rover-ი ვიყიდე. და ეხლა ვიყიდი აი ამ მანქანას, რომ ნახოთ როგორ ვიყიდოთ მანქანა, ვისაც გაინტერესებდათ. ეს მაგალითად ეს მანქანა მოგვეწონა, ხო? დავაწვევით აქ და ავირჩევთ რა ფერი გვინდა. მე როგორც ყოველთვის შავს ვიყიდი და ყიდვა. და გვეუბნება რომელ სახლში, რომელ გარაჟში გინდა შეინახო ეს მანქანა, ხო? მოდი აქ მე მგონი ადგილი მაქვს, შევინახავ ამ სახლში. რა თქმა უნდა. შეინახავს მაგ სახლში. აჰა, ხო, კიდე არის, ბოდიშით, ბოდიშით, დამავიწყე, ეს აქ უნდა გამიკეთებინა, მენახე. ხო, აი ეს დაიდო კიდე, ნახე. შეხედეთ რა მაგარია, კრუსეროა თუ რა არის, ნახე. ძალიან მაგ თავისი ჯაკუზი აქ და რამე, ოღონდ ღირს ნახე 6 მილიონი ღირს. 6 მილიონი ღირს. შეხედეთ, აი ეს, ამას უეჭველი ვიყიდი. უეჭველი. და ძალიან მაგ მერე მაგარ ვიდეოებს გადავიღებ, განახებთ რეები შეგიძლია ამ გააკეთო რა, ამ გემზე. ძალიან სერიოზულია. კიდე დადეს ეს ვერტალიოტები, აი ეს ვერტალიოტი, რა თქმა უნდა ეს და დადეს ეს. აი ეს ვერტალიოტი და როცა ამ იმას იყიდი ამ გემს, ხო? მე მგონი ეგ ორივე ვერტალიოტი მოყვება, აი აქ გიდგას რა, ეგ ვერტალიოტები ერთი აქ დგა, მეორე აქ მხარეზე დგა. და მე მგონი სისულე ერთ არის მაგ ვერტალიოტის ყიდვა, იმიტომ რომ თუ კი ამ გემს იყიდი და ვერტალიოტზე დექნება, რაღაც გინდა რომ ტყუილა იმდენი ფული დახარჯო, ხო? ეს ვნახეთ, პიმ-პამ. ხო და ეს მანქანა რო ვიყიდეთ, სადღაც ორი წუთი დაიგვიანებს, რომ მოგვივიდეს ჩვენს გარაჟში. და ერთი არის კიდე ლიმუზინია და ზედაყენია პულემიოტი. რაღაც საშინელება მანქანაა რა. აი ეს. აი ეს. უფ, ესაც ვიყიდე, ძალიან მაგარი რამე. ამასაც განახებთ. არ არის პრობლემა. და მივიდეთ ახლა ამ სახლთან. და ვიყიდოთ ეს ბაითიც. რამდენი ვილაპარაკე, არა ირა? ბევრი. ხო არა? ბიჭო, კაი რაღაცები გადაამატეს ძმაო. წესით აქ უნდა იყოს, ხო? როგორც რუკამ გვიჩვენა. და აქ არის, აი, მომივიდა წერილი, რომ ის მომივიდა, რა ქვია, მანქანა გარაჟში მყავს უკვე, რა მანქანაც ვიყიდეთ. აი აქ ეხლა. პიმ-პამ, დავაწვევთ ეს და ვყიდულობთ აი ამ სახლია, ჩალეტი, ესეთ პონტში რაღაც. ხო და ავირჩიოთ როგორი, მე მგონი ეს please, მოდი ეს ჯობია, მოდი აქედან ამას ვიყიდი ტელეფონით, რომ აქედან ეგრევე ავირჩევ დიზაინს, რომელი დიზაინი მე მეტნაკლებად შეიძლება მოგვეწონოს. ეს სახლია, ხო? ყიდვა. მერე მივცემთ აი ამას კომპრარ, დიზაინს არ გვაძლევს თუ რამე გამომრჩა მე აქ. რა გამომრჩა, რა გამომრჩა? რა გამოვტოვე მე აქ? ისეთი. რა არის გიო? რა არ მაძლევს იმას, რომ ნუ ხო, აი მოდი ესე ვქნათ. ყველაზე ძვირიანი ეს არის, ხო? ალბათ ეს იქნება კაი. ვიყიდოთ ეს. ვიყიდოთ ეს. აი ეს. აჰა. აქაც ვიყიდეთ ჯიგრებო. წამო ახლა შევიდეთ ჩვენ ბაითში. ირო, რაც არ გინდა ძმაო, შემოდი რა. გაიგე? არ მოგერიდოს დააზარუნე ძმაო. ამ სახლის დიზაინი ნახეთ, როგორ არის გარემონტებული და კაროჩე შეხედეთ, შეხედეთ. საოცრარი რამეა და ნახე რა მაგარია. ძალიან მაგრად დამევა ეს. მანქანა რამდენია? ესა მანქანის ადგილი რამდენია? 10 მანქანა ეტევა, ე. იკა, შეხედე ძმაო. ნახე რა მაგარია. ამას და თუ უნდა დიზაინი შეუცვლი ამე პიმ პამ, მერე ვიჩალიჩებ მაგას. შეხედეთ. როგორია იკა? მაგარია. ნახე აქ. აქ მეც უნდა ვიყიდო, ე. ნახე, შეხედე ძმაო. ახლა ტელევიზორი მაქვს. რა თქმა უნდა, ჩავიდეთ ახლა დაბლა სართულზე. შეხედე წყლის ფარდა. ნახე, რა მაგარია. წყლის ფარდა გვაქვს აქ. და მე მგონი ვაფშე სამსართულიანია, შეხედეთ. მოდი აქ შევიაროთ, ნახე. ფუფ. ნახე რა მხელა ფართი გვაქვს. ირაკლი, აბი იმ სკამზე დაჯექი, აბა? აბა. აი. ვერ ვცდები, ე. არა? ხო, აი აქ შევიცვლით ტანსაცმელს. შეხედეთ ამ სიფართეს შეხედეთ. ნახე რა სახლია, უბრალოდ გაგიჟდებითო. ძალიან სერიოზული სახლია. ირო. ძილი ხო არ მოგეკიდა ძმა? წავიღალე ძმა ცოტა. ხო. აქაც იგივე პონტი გვაქვს. აბა ეს რა მაგარი რაღაცა ნახე ეს. არის, აი. კი, ნახე რა ლამაზია. აი მოიცა აქ რაღაც რა ლამაზია, მამაზია. აა, მაგნიტოფონი. აბა. წავიდეთ ახლა მოდი. შევიდეთ აქ. ჩავიდეთ აქ რამდენ სართულიანია? სამიანი ძმაო, აქაც იგივე ის წყლის ფარდა გვაქვს. შეხედეთ რა მაგარია. აქ ჩემი პატარა პაწაწინა ბიბლიოთეკა. აა, აქ მისიები ო, აი აქ ნახე, ნახე თავა იქ. წყალი. შეხედეთ. და ნახე რომ მაგარია. აქ ლესტერის მისიები არა? ხო და აქ გვაქვს უკვე მისიები. როგორი სახლი იყო? აღიარე ძმაო. ძალიან მაგარი სახლი იყო რა. წავედით იკუშ. წავედით. ავიდეთ. უფ. ავიდეთ მაღლა. მესამე სართულზე ძმაო, ვალემაო. და გავიდეთ. ხო, წამო აბა ერთი. გარაჟით შევიდეთ. მე მგონი ეს არის გარაჟი, ზუსტად განა ვიცი. არ არის ეს გარაჟი, არ არის. ახ სედან გამოვდივარ, ე? გარაჟი მე მგონი იგივენაირი უნდა. ხო, იგი 3655-ია შენი ნომერი, გიო, აგე? შენი კორპუსის ნომერი, ე? ჰა? შენი კორპუსის ნომერი შეხედე? რა ნომერია? 3655. აჰა. ხო, წავედით რო ეხლა ეს ჯიპი დავატუნინგო, ძმა. კიდე ძმა. მოდი დაჯექი. აუ, რაღაც მომენტებში ჭედავს და ნეტა არ გამიფუჭეს ახლა ეს ვიდეო. თუ რაღაცა მოჭრები ნახეთ ბიჭებო, ან რაღაცა აი, იმიტომ შეიძლება იყოს მოჭრილი, იმიტომ რომ რაღაც მომენტი ან გაფუჭდა ან რაღაც, იმიტომ რომ ახალი დამატებულია ყველაფერი და ხან ჭედავს ხოლმე ძალიან. ირა, მიდი მომინიშნე რა იკა. რა? რა ქვია იმას? სადაც ვატუნინგებთ ხოლმე მანქანებს. ოპ. ამას რო დავატუნინგებ ბიჭებო, ნახეთ მერე რა ჯიპი დადგება. მე ჩემსას მოვიყვან, კაი გიო ამას, ე? ხო, გამოიძახე. ჩავიდეთ სამოკლევოზე, არა? ამას არ გავყიდი ძმა, მაგარია. არა ბიჭო, რასაო, ძალიან მაგარი რამეა. ძალიან სერიოზულია ძმაო. სად არის შენი ჯიპი, ე? არ გამომიძახილია ჯერ, ე? ოპ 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 ოპ. აჰა. შემომყვები თუ მოიყვან შენ ჯიპს? მოვიყვან ე მე. მიდი ჩახტი. ჩახტი მე შევალ ძმა. აბა გიო შენიც არ დაიგვიანო ე. არა ძმა, ეს უცბად ატუნინგდება რა. არ დაიგვიანო ძმაო. ნახოთ აბა, ფული მე მგონი უნდა გვეყოს რა. აჰა, აი ეს. ეს ახე ბოლომდე არ არის თო. დავაყენოთ ასე. ეს დავაყენოთ ასე. ტორმოზები ბოლო, მატორი, რაღა თქმა უნდა ბოლო. ეს ასაფეთქებელი არ გვინდა, დავაყენოთ ბიმ-ბამ. არა. არც ეს. ეს უფრო ელეგანტურია. მე ეს სიგნალი მევასება. მაგრამ დავაყენოთ ეს, იმიტომ რომ ეს უფრო რაღაც სერიოზული ხმას გამოსცემს. ფაროს ლურჯი ქსენონები დავაყენოთ. მოდი ამ ნეონებს და რაღაცებს არა რაღაც. ნეონები და რაღაცები ესე ჯიპს. აჰა, დავაყენოთ, მოდი შავი ნომერი და დავაწეროთ გიორგი. აი ესე ჩემო კარგებო. ძალიან მაგარია. ძალიან მაგარია. მე და შეხედეთ. შეხედეთ ამას. რა არის ე? შავი რა მაგარი გიჟია ირა რო რა ხო გაგიჟდები. აუ ესენი ვაფშე გიჟი, მაგრამ არ გამიხს. აი ეს ძალიან მაგარია. აქ რა არის? არა, მოიცა, მოიცა, პამ პა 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 პა. აქ არ გვინდა. აქედანაც. მოდი აქ ეს ფერი არ გვინდა. არც კრებისფერი გვინდა, კლასიკ. შავი. აი ეს ამ ფერს ვერ ვდები რო გამიხსნეს რა. ხო, მოდი მე დავაყენე მეტალიზადო შავს. იმიტომ მე ჯიპი მინდა იყოს შავი. ვა, შინა? კაიტო. შავი რა თქმა უნდა. კრების არ მინდა ეგ. გაყიდვა არ მინდა, სუსპენსიონ დავუწიოთ პასატკა. ტრანსმისიონ დავაყენოთ ეს, უფრო მეტი ძალა გქონდეს. რა თქმა უნდა, ტურბოც. ბაკრიშკები. რატო არ იცვლება? მოიცა, გაჭედა და მეთქი აღარ იცვლება პაკრიშკი, ისენი დისკი. არა. რომელი დისკი? აუ, ესენიც მაგრებია. ძალიან დამევასეთ, ა. მაშ ეგენი ნახოთ შავები. ძალიან გიჟი, ესე უნდა ვაყენო ძმაო. ეს რა არის? არ გვინდა ფერები და ელეგანტური თო. რა თქმა უნდა შავი. Diseño de neumático, ესენი არ იყოს ეს. ანტიბალას, რა თქმა უნდა, რომ არ მინდა გვიხეთქოს. და ეს ბოლინი არ მინდა. შავი ოუ! არ მითხრათ ბიჭო, აი იმაზე როგორ უნდა მითხრეს რა ვიმა რომ არ მომეწონა ბიჭო. ირაკლი. სასწაული რამეა ძმაო. იკა. შეხედე ილომო. ხედავ? ო. ჰა? მოდი აბა აქეთი დააყენოთ და აი. როგორია ე? აი სპოილერები და რამე არა აქვს, არა? არა. დისკები უხდება ე? კი, იმიტომ. ჰა? კი. შეხედე. კაროჩე. როგორია ეწყო? ჰა? საგაიფო აბა ჩამსვიე. იცადე, ეხლა გაგიღებ. იდგავს კარგად? არ ვიცი რა, იმ წუთში შემოვეყარ. აჰა. შეგიძლია ჩაჯდე. რა იკა? მაგარია ძმაო. მაგარია. ეს ირაკლისი. ეს ირაკლისი. ის ჩემი. მე მეტალის ის მიყენია, ე, ხედავ ფერი? ხო. რო არ აპრიალებს. ხო მაგარია ძმა? კი, დო. მომეწონა გიო. რა თქმა უნდა. აბა მოიცადე, ემებს აღებს ე? ეს მაინტერესებს ერთი. რა აღებს? ვითო? კი. ხო, აღებს ე. ახე. მაგარი ჯიპი მყავს, ა? ძალიან სერიოზულია. არ გააღებს ე მე რომ მაგღია იქ უშ. გააღო. <laughs> უყურე ამას. ბიჭო რამხელა ბაგაჟნიკი აქვს. ძალიან დიდი. უყურე შენი კარები დაიკეტა გიო. ხო, აბა აი მიაწვა ისე და. რამხელა ბაგაჟნიკია ბიჭო რა არის. აი ეს. დავკეტე. ეს კარებიც მივაჯახულოთ. წავედით იქ უშ? წამოეხლა მოვიყვან მეორე მანქანას და იმის დატუნინგებსაც განახებთ და ჯერ იქ უშ. აუ, ირა მოიდა დამიკეტე ეს კარები რა. ჩემიც ეგრე დარჩა. ჩაჯექი მივიჯახუნე რა. <laughs> როგორ შესკუპდა. ირო. ა. რა ვქნათ ის მანქანა ეხლა დავატუნინგოთ თუ მერე ერთად დავატუნინგოთ? ერთად დავატუნინგოთ ის რა. მერე? ხო. კაი. შეხედეთ ბიჭო რა გიჟი რამეა რო. ხო, სხვა რამის <clears throat> აბა ჰამერი თუ შეგხვდა სადმე რა. თუ არა ეხლა მაგას ნამდვილად არ ვიყიდი. თქვენ არ იცით ჭიკიდება, მაგრამ მე ვიცი რომ ძალიან ცუდი მანქანაა და მაგ იმ ჯერ იმის ყიდვა მინდა გემის და რაღაც სულ ნერვიული დავხარ. ცოტა აღარ დავერტო. ახლა აქ თუ ისე წავაწყდით ჰამერს და რამე შევიყარ რომ დავაყენებ რა 100 000 იქნება თუ რაც იქნება ჯანდაბას. ნახე რა, რა ელეგანტურია. ხო, იგუშ. ე? სხვა მე მგონი კიდე დანები დადეს კიდე მე მგონი იარაღებში, ხო? იარაღებში არის პისტოლეტი და დანა. ხო, მოიცადე, სად არის? იმის პირდაპირ წადი, მანდ არის პირდაპირ წადი, პირდაპირ. ნახე შიგნიდან აბა როგორ ჩანს ლომებო. ბიჭო, აბა სალონიც ეცვლება ნახე? ხო, აბა სხვა ფერზე დგება. აი მე აჭია ბაჭიები არ მიყვარს ხო იცი? არ მიყვარს განგსტერული ძმაო. აი ეს ბიჭო ჰამერს არა ჯობია, კაი ხო? აუ, ყველაზე მაგარი ჯიპი მყავს ძმაო რა, რაც კი დაუგულიათ. ეს არის ყველაზე მაგარი. ადრე ის სურხენტი მევასებოდა ხოლმე და ის დიდი გრანჯერი როა, ხო იცი? ხო. მაგრამ ამან იმენა დააჩოქა ეგ ორივე რა. ნახე. სპიდომეტრებს უყურეთ. ის სურხეთს როგორ დააჩოქებს ეს. სილამაზით გინდა ძმაო, თუ სისწრაფით გინდა. ბრონით ვერა ძმაო. რას ვერა, კაი რა რა ძმაო. ბრონით როგორ გიო ეხლა არ რას ამბობ ბიჭო? შეხე რა ელეგანტურად ადგა ჩემი პიპია. შევიდეთ. რა გიო? აქ ვნახოთ რა გვაქვს. აბა რა გვაქვს ახალი? აა ეს დამბაჩის მონტიროა. ბიჭო ეს რადანაა ე? ნახე? ო, ეს ჯიბისდანაა. აი ეს და იმის ფარანის დაბლა რო არის. ხო. რამხელა რაღაც მაგნიუმს არა. ბიჭო ფერებშია ძმაო. ხო აბა. აქ დგება ის დანა. ეს. აა არ იღება. და ეს იარაღი. შეხედეთ. ვიყიდოთ ესეც. ოჰოჰოჰო. აუ ჩემი. აა ისინი დაკეტილი მაქვს. ნახე ეს. ესე. ტყვები მაქვს. ხო, დანარჩენი სხვა ისეთი დანარჩენები დაამატეს რამე ერა. პიჟამო და ეგეთი რაღაც. არაფერი საინტერესო ხო? არა არა. ტყვები რამ პიმპა. ხო, ეს არის. ეხლა წამოვი რაღაც გავსინჯოთ. მე ფერი შევუცალე. რას? იარაღს. გაისროლე, პროსტა გაისროლე ერთი ნახე რა. აბა. პირველ პერსონაჟში გაისროლე აბა ერთი. ბიჭო! რა ხმა აქ ერა? თათა როგორ ატენის იმას შევ, იმას უყურე. ჩქარ-ჩქარა გაისროლე აბა. რა? ხო მაგარია ე? ერთ ტყვეში კლავს ე? კი, ბიჭო, იცი რა მაგარ დარტყმა აქვს. შეხედე ბიჭო, რა მაგარი რამეა ტო. აბა ირა, მიდი. რა? არა, გაისროლე, გაისროლე და ვნახო როგორ ისრის. გაინახე? ხო. როგორ გამოგკრავს ხოლმე? ძალიან მაგარია ძმაო. მაგარია ძმაო, რას მაგარია? ცოტა განგსტერები ვართ ძმაო ამ წუთში ჩვენ. აი ე. წავედით. დავაი, გავიხედოთ უკან. მოიცა ძმაო, გავდივარ. აუ, გამატარე, რა ძმაო, რა გავდივარ შენ შემამე. ხო მართლა მართლა გაჩე გიო. აბა აბა ამას თუ გაუძლებს გიო, ბრონიანი ხო არ ეს ე? რა ძმაო? პროსტა დაგიმიზნებ აბა თუ გაუძლებს, არ გაინტერესებს? აიდე ძმაო, მოიცადე. მიდი აბა ირაკლი, მესროლე, სამი ტყვია მესროლე. ერთს გეს ვჭირ. მიდი. ეგ ერთი. რა ბიჭო? აი არა, ეს ეხლა უკვე მოკვდები. ორი. მოკვდები ეხლა უკვე. ბიჭო, ესე იგი რა დარტყმა აქვს აზრი ხარ? მოკვდები, კი ეხლა მოკვდები. აბა მიდი. აი, აქ გვერდზე გავისვრით, ესე იგი, მაგ მოკვდები, აჰა. ვითომ? კი. არა? ვერა. ეხლა უკვე კი. აი ეხლა უკვე ვსიო. არა და არც ერთი არ მომხვდა რეებიც ისროლე. ეხლა ანუ 1 2 3 4 და 4 დარტყმას უძლებს რა ამას. ხო, მიდი აბა მუხა მესროლე. ნაუ, არა მაქვს ისინი იარაღი. მუხა არა გაქვს? მაქვს, მაგრამ ტყვიები არა მაქვს. მოიცა. მიდი მერე, მანდ არა ხარ? მიდი. რამდენ მუხას უძლებს შენი აზრით რა? მაქსიმუმ ორი, მეტი არა. მესამეზე ფეთქდება? ორი და შეიძლება მეორეც აფეთქდეს. ვითომ? კი. რა გონია? აი, გამოვდივარ და განახეთ რო. მიდი. გავხვალ და ეგრევე დაგვუჭექი. მოდივარ აბა. არა, მეორეზე აფეთქდები, გიო. ე, აფეთქდები გამოვიძახე კაცი. ორი მუხა ისროლე. აი ეგ ერთი. აა, სიო აფეთქდება, ე. აუ, აფეთქდება, აფეთქდება. გაიღო ისა. ხო და სიო. ორზე ფეთქდება რა. მიდი დაუჭექი, რა, აფეთქდება, აფეთქდება. არა, აფეთქდები, გიო, რა თქმა უნდა. მერე ფულს წამართვებს და. რა უნდა წაგართოს გან? აჰა. მაგე აჰა, ორზე ფეთქდება რა ძმაო რა. არა? ორზე კი. თან შენ ახლო მანძილზე დაისროლ და თუ შორ დაისროლ შეიძლება სამზე. არა, შენ რა ორივე ხო არ გაგარჭვავს ახლა კლიენტი რა. აუ რა. თან ხო დადიხარ. ანუ ერთ სროლას ვიძლევს რა ლუხას რა. კი. მერე უკვე არ შევგე ვეღარ. მოდი იკა. ხო, ჩაგიჯდე მოიცა. დაჯე. მე მგონი აქ უკვე პიმ-პამ. ხო, აქ უკვე ისეთი. ხო, ჯიგრებო, აი ეს იყო სულ ეს DLS, ამას მაინც ვიყიდი რა, მაგარი იცი. ტატუები რამე არაფერი არ არის, ხო? არა, ახალი ტატუ და ისინი არა. კაი ჯიგრებო, მოდი ახლა ჩვენ აქ დაგემშვიდობებით, იმედია მოგეწონათ ეს DLS. როგორც აი, რაც მე რაღაც რამდენიმე საათში ვნახე და გაუგე, გადავიღე და აქ გიხსენით. კიდევ ის აქ ჭირდება რა გიო რა. რა? რა ქვია, შენი გემი რა, ანუ რას ეძახიან იმას რა. გაჩრი აქ, გაჩრი. ხო, ის გვინდა რა, ის უნდა ვიყიდო რა, ეგ გემი, თორე მე მაგ გემს რო ვიყიდი. შეგიძლია მერე გააკეთო შენი ბანდაჟი, ბანდაჟი კრიბო. გაიგე? ხო, მიდი სეგუროსთან მიდი რა. ხო, ირაკლიმ უფრო რაღაცები დაამუღამა, მე არ ვიცი ჯიგრებო და რო დავამუღამებთ ყველაფერს, მერე უფრო ვრცლად აქ გიხსენებთ ყველაფერს, არ არის ეგ პრობლემა. მაგრამ რაც ეხლა პატარა ხანში რაღაც რაც დავამუღამე, ის აგიხსენით ჯიგრებო. ხო და ჰამერზე კიდე ჰამერს ნამდვილად არ ვიყიდი ჯიგრებო და 100,000 რო დავატუნინგო, მინიმუმ ერთი 200,000 მაინც უნდა გადავიხადო დატუნინგებაში და რაღაც და ნამდვილად ჯიგრებო არ დავატუნინგებ, იმიტომ რომ მაგდენი ფული არ მაქვს ეხლა ჰამერებში და იმებში ისეთი მანქანა ავაწყო, რომელსაც არ დავიტოვებ და ეგრე გადავყარო 200,000, მინდა რომ ეს გემი ვიყიდო. ასე რომ ჩვენ აქ დაგემშვიდობებით. იმედია მოგეწონათ ეს ვიდეო, ჯიგრებო. დალაიქეთ, დაკომენტარეთ და შევხვდებით უკვე მომავალ ვიდეოში. ვიდეოში, ლაპარაკი დამავიწყდა. რა გიო, ორ ხიდიანია, უყურებ ხედავ? ხო, აბა. წინაცა მოგზაურობს, უყურე, უყურე. ახ რა მიწოლა აქვს, შეხედე. რომელიც ბიჭო, მათრევდო? აბა რა? მოიცა, იცი რატო? მოიცა. რატო? გვერდიდან ვაწვევი და მაგიტო მოიცადე. რაიდა? ეხლა მოიცა. 1 2 3 წავიდა. აბა მიდი ეხლა, მიდი. ეხლა უკვე ვეღარ. და ხო და ჩვენ ამ პოზაში <laughs> დაგემშვიდობებით ჯიგრებო. მომავალ ვიდეომდე. ნახვამდის. ჩაუ ჩაუ.